Esec mi je o reklamik si gava chmoni. Achla ki ševak dot Facebook se dav nachod chalchis reakciebi. Raz tá komentare ben zán ma intereseps. Bodi ševidet. Bodi skichtit. Tkveni paroli mozvelda. Tkho četsvalot paroli. Kargi, vardi. Bodiši, tkveni achali paroli una šeicades patarasoeps. Vardi speri, vardi. Bodiši, tkveni paroli una šeicades ert cipšmainz. Erti, vardi speri, vardi. Bodiši, tkveni paroli ar šeicavs cipšs. Erti, vardi speri, vardi. Bodiš gichtit, tkveni paroli una šeicavdes minimum at simbolos. Erti, deda motknuli vardi speri, vardi. Bodiš gichtit, tkveni paroli unda šeicavdes ert did asos mainz. Erti, deda motknuli vardi speri, vardi. Bodiš, tkveni paroli una šeicavdes ert did asos ta ert cipšs mainz. Erti, ča dedis mutelebuli vardi speri, vardi. Bodiši, tkveni paroli unda šeicavdes minimum ot simbolos. Erti dedis emotlidan gamundrari atasxleze gadamxtari nabiçvari vardisperi vardi da akhla tuqidi ar shekhval sheni dedats movtqan mashin. Bodiši, aseti paroli uqi arsebobs. Zaqli shulu viq. Kochas gaumarjes, akhali sakme gamogichta. Es biç metro akhmeteltav nakhe dakhmarebas itkhoda virats manzukia matkhvari megona, magram kargad rom davakvedi. 12 tslis tsin dakarguli gela shavqerashvili aghmochta. Khadaoba ara. Махла ки გამოიყენე შენი მეცნიერული რაღაცეები და რა ვიცი გამოიკვლი. Კარგი, კარგი, უბრალოდ გამოიყენებ უკან დამაბრუნებელ ასაკის მომკლე პროგრამას, რომ ამ ბიჭის ბავშვობა ვნახოთ. რაო, გელა შაყვერაშვილიო, ხო? ხო. აუ, აი ისიც. ახლა კი უბრალოდ ქვემოთ ჩამოვიდეთ. აბა, ეს არის დაკარგული ბავშვი? ხო. ვაუ. ბიჭებო, გაასუფთავეთ. მაოცებს ეს ახალი ტექნოლოგიები. ყველას გაახალგაზრდავება შეუძლია? რა თქმა უნდა. აუ, მიდი, აბა უფროსი ჩაწერე. კარგი. საოცრება. მიდი შენი გააკეთე. ოხო, რა სიმპათიური ხარ. ვიცი, ვიცი. კარგი, შენი ჯერია, ნახოთ ერთი რა ვარი ბოვში იყავი. არა, არა, მე არ გამრიო მაგაში. კარგი რა, ვის არ ქონია პრიშიკები? არა, სერიოზულად, არ გააკეთო. Maladets. Gargi misminet bavshebo dges chven shebejibrebit dabkolebebis gadalakhvashi. Vis ak survili daitsqos? Ragatsineps Johnny. Fikrob rom suzi unda iqos pirveli. Khma chaikminde esulats ar aris asatsilo. Nu gargi. Me davitsqeb. Suzi moizade. Me gavaketeb amas. Аяк. Мне вар первый. Матва. Амас хом мис гавакетеб. Мапатия Джони, шен вегарас дрос гаемне. Ну, кмерто чебо. Гитхари шечема ноичи мебитком. გამარჯობა, მოგესალმებით, პიცერია კუტუმია. როგორი ხორცი გნებავთ? შემოვდივარ ოთახში. ვაიმე, სამსახურში ამერეა. ძალიან აგზნებული ვარ. პიცა სახში მეტანეთ გაქვენ?
რადგან ეგ იკითხეთ, მინდა შეგახსენოთ ჩვენი სლოგანი. კოტომიას კიც მიაქვს და კიც აბაბანებს. ვაიმე, გეშდები ბაბამზე და ჟუაჩკაზე. შენდე მეხია შუაგზაზე. თქვენი პიცა მზადალი. ბიჭო, შევაფშე იცი დაგზერა დავდიოდე. ნეტა იმ დროს რა. მოვალ და ამოგიდო ბლაგამს პირში. მედი ამომედე. Evet, kalbata da böyle bir tane pizza çeyiz evi loğne. Ra? Hihihihi, huyna, bambul. მეგობრებო, ჩვენ მუშაობდით ძალიან დიდხანს რამოდენიმე თვის განმავლობაში. ჩვენ მუშაობდით თქვენს ტვინებზე, იმისთვის რომ ის გიმუშაოთ როგორც ნორმალურ ჯანმრთელ ხალხს. და დღეს სწორედ ის დღეა, როდესაც ჩვენი შრომა დასასრულს უახლოვდება. მაგრამ საბოლოოდ იმისთვის რომ ზუსტად ვიცოდეთ რომ ტყუილა დაგვიშრომია, მე მინდა დაგისვათ მხოლოდ ერთი შეკითხვა. ერთი შეკითხვა თქვენს გამოჯანმრთელებამდე. კარგი მეგობარო, მოდი შენგან დავიწყოთ. რამდენი იქნება? 1 + 1 იქნება 1000. 1000 იქნება 1000. რამდენი იქნება რამდენი? ზოგი გაიგე 1000 მეთქი 1000. გასაგებია, რამდენიმე თვიანი შრომა წყალში ჩამეყარა. კარგი, იქნება მეორე. მეორე უეჭველი მიპასუხებს. მეგობარო, რამდენი იქნება 1 + 1? ჩისფერი იქნება. დაისა რა თქვი წი? ჩისფერი იქნება თქო. ფუ შენი რა ჩისფერი ბიჭო, საიდან მოიტანე? კარგი, შენ ჩვეთარჩები. ყველაფერი გასაგებია, მაგრამ იმედი ჯერ არ დაკარგულა. ერთი კიდევ არის. კარგი, მეგობარო, აბა შენ იცი. რამდენი იქნება 1 + 1? 2. რაო, გაიმეორე? 2. უხ, შენ გეხუტუნე, ყოჩახ. აბა ეხლა ამოშაქრე, როგორ მიიღე ეს პასუხი? და ეს ხომ უმარტივესია. მე 1000 გავყავი ცისფერზე. ტიკი, ნოდიკო, რამდენიმე კითხვას დაკისვა. კარგით. ესე იგი, რომელ სამკუთხედს აქვს 90 გრადუსიანი კუთხე? მართკუთხას. სორია, და რა დაეცა ნიუტონს თავში? გლდანის შაურმა. ხოჩახ, და რა შეისწავლის კვანტური ფიზიკა? კვანტებს. ძალიან კარგი, და რა ეწოდება რიცხვის მესამე დონეს? კუბი. ხოჩახ, და ბოლოც რა არის მანდელბროტის სიმრავლე? ფრაქტალი. ძალიან კარგი, 1000-ს გიწერ. ჰა, სკოლნიკი. რამდენს ბედავ სალომე, თქვენ ხომ კლასელები ხართ, ერთმანეთს პატივი უნდა სცეთ, და მე თუმეტეს ნოდიკო ჩქვიანია და მომავალში შეიძლება შენი უფროზეც იყოს. ნაკლებს ავარაუდოა, არ ვაპირებს უწინიორობას. ჰეი, საყვარელო. ხო? დიდი ხანია ერთად ვარ და რაღაც ახალიც დამინდოდა. მოდი, კარგი, წადოთ, მაგრამ რა? მოდი, ეს გავაკეთოთ. ვაუ, მაგის გაკეთება ყოველთვის მინდოდა. კარგია, მე სხვა რაღაცის გაკეთებაც მინდოდა ყოველთვის.
რა სიტყვი რომ ჩვენ ე ბოზო მე ფიქრობდი რომ ჩვენ რა სიტყვი რომ ყველაზე მაგრად დავყლებდით დღეს კეპიცები აბა დამცავი მოიტანე რა თქმა უნდა მოიტანე ეხლა ვეღარასდროს დაორსულდები ბიჟი გაუყარა მაგარი ყლიხარ განდონი როგორ გახიე აუ მაგარია დღეს ხო უკვე მარტი დღეა გაზეთი გაზეთი უკვე მარტი დღე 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 opposite day Au cours, ma titre! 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 Picrop dress, garret gasula, Arminda! შვილო აქ მოდი. უნდა ვისაუბროთ. დედა, мама? აა, ხო, ყველაფერი გასაგებია. სიგარეტი იპოვეთ? გეფიცებით მხოლოდ ორი ღერი მოწია და გამეორებას აღარ ვაპირებ. არა, მოიცა. სკოლიდან დარეკეს. ხო, სკოლიდან დარეკეს. მაგრამ მე რა შუაში ვარ თუ დირექტორი დეგენერატია? იმიტომაც გავაჯიმინე. და თუ თქვენ ფულს გულისხმობთ, მე ყველაფერს დავაბრუნებ. საფულში უმუშავებ და ორ თვეში გადავიხდი ვალს. და თუ გამოვალი მდგომარეობა, ჩვენს გვერდით მოხუცი კალი ცხოვრობს თავის დასანათად, რომელიც ფულს აპროცენტებს. ასე რომ გონი პრობლემა არ უნდა იყოს. თუ აა ნარკოტიკები იპოვეთ კარადაში, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეგ ჩემი არა. გასაყიდადაა და არაფერი არაა საშიში. ნუ გეყოფათ რა, თუ პოლიციიდან მოვიდნენ ისინი ვერაფერს დაამტკიცებენ. არ არის მკვდარი, არ არის დანაშაული. ლარნაკი შენ გატეხე. მე მიყვარს ჩემი ცეცხლი, მაგრამ ის არ მიჯერებს. მე მჭირდება დახმარება. ამიტომ ამრთულ დროს მე უკვე მოვდივარ. მე ვარ კევინ კოსმო, ცეცხლის მწვრთნელი. თუ თქვენი ცეცხლი არ მიჯერებ, მე მას მოვიყვანე თავზე. სტანდარტული სიტუაცია, ცეცხლმა არ იცის თავისი ადგილი და უნდა ვაჩვენოთ, ვინ არის აქ უფროსი. მე ამაში დავეხმარები ქალბატონს. მადლობა რომ მოხვედით. ეს ცეცხლია? ხშირად ზის ეს დივანზე. არა, როგორც წესი ის აქ ზის. ანგას ქურაზე. ვერ ვეუბნები მას ვარს. ზუსტად ეს არის თქვენი პრობლემა. უკლებას აძლევთ მოძრაოს სახში იქეთ აქეთ. ჩამოდი დროზე. ფუ, ფუ. მე ცვეცადე მეყვირა, მაგრამ არაფერი გამოდის. ცეცხლი კატებს გავს. არ უყვარს წყალი. ცუდი, ცუდი, ცუდი ბიჭი. ცუდი, ცუდი, ჩამოდი. ჩემი კარგი ბიჭი. ვაი! არა, არა, თქვენ აფუჭებთ მას ასეთი მოპყრობით. გაჩერდი. აჩვენეთ ვინ არის აქ უფროსი. ნუ გეშინიათ. მიდით. არა, არა, ცუდი ცეცხლი. ნახეთ, ეხლა მე რა გავაკეთე. აჰა, ეხლა ის გვიცხადებს პროტესტს. ჩვენი ყურადღება უნდა რომ მიიქციოს. გაუკეთეთ იგნორი, არ უყუროთ. მე უკვე ზურგი მეწვის. ზუსტად ეს უნდა მას გაუკეთე იგნორი. კარგია, ეხლა შემოტრიალდი. ვაუ! დიდი მადლობა თქვენ კოსმო. აწ ყველაფერი კარგად იქნება. მე სულ მზად ვარ დახმარებისთვის. აბა რა გაიგეთ ამ გაკვეთილიდან? თქვენი ცეცხლი თქვენ არ გცემთ პატივს სანამ თქვენ არ დააფასებთ თქვენ თავს. ეხლა ვნახოთ როგორ აქვს საქმეები კარენს წინა ეპიზოდიდან.
ჯერი ისევ გარდაცვლილია. შევხვდებით შემდეგ კვირას ცეცხლის მწვრთნელის ახალ ეპიზოდში. ცეცხლის მწვრთნელი მოდის თქვენთან. ესეც ასე. ჩვენი ახალი სახლი გისოსებში. ნერვიულობ, ხო გაგიგია საპონზე, მამაკაცურ სიყვარულზე და... არა, არ ნერვიულობ. მე გეგმა მაქვს. ვა, გეგმა? ხო, ესე იგი, პირველი რასაც ვიზამ, ვიპოვი ყველაზე დიდ და ძლიერ როჟას ციხეში და მოულოდნელად მაგრად გავძუყნი პატივისთვის. დაიჯვით ორივემ! ჰეი, იმ ტიპმა დათუნიანუ გზერა სცემა! მაგრამ დათუნიანუ გა ყველაზე თბილი ტიპია ციხეში! აცემოთ და საცუარში ვიხმაროთ! მამაო, მე შევცოდე. ნება მივეცი შეყვარებულს. ხომ ხვდებით? მშვიდად გოგონი. თქვენ მასთან ერთად იწექით? არა, იცით, მთლად მასეც არ იყო, თავიდან მან მხოლოდ მაკოცა და... გარგი, მაგაზი არი ნერვიულო, კოცნა გრეხი არ არის და თქვენ მეტი არაფერი გაგიკეთებიათ? მთლად არა, თავიდან მან მთხოვა, რომ მისი ხელი დამედო მუხლებზე. აჰა, და კიდევ? შემდეგ კი მან თავისი თითები შემიყო. ოჰო, თითები მაგარია. ამის შემდეგ მან გამხადა ტანსაცმელი. ვიცი, ცუდია, მაგრამ ეს მე მომეწონა. ეგ ვის არ მოეწონებოდა, შებოზო? გამიგეთ, წინააღმდეგობა ვერ გავუწიე და ამის შემდეგ... შემდეგ რა ამოღერღე? და შემდეგ დედა შემოვიდა ოთახში. ოხ, ეგ ძუკნა.